Sauncu de ușa pentru abilitățile cronica roșiață. Ormuțită cu 80% cartul ucine bastele companiei medis dăcuatit să cartul ușa zuga doi brui azrisă de businessi sclavișe arteșorițo centris corbisă zuga doi brui sclavișe de găbici stombilia. Sarcină bariere iar dați cu smartele gundis mica pe opasuchi opoziției naționalis puț motxovnaze opoziției șișebi 80% ian bariere. Spetsoperația cu Evanis Randoini Mekalak și Samartel Damțoleb mai greță de Kurdu Samkarus Tankavshiris Braldebit, 13 adamieni de Akaves. Prezidentis administrația ta avis martlebis regim și საერთაშორისო ურთიერთობების დამაზიანებელი განცხადებების გამო Salome Zurabishvili martveli gundis mțoave kritikis obiectia. Mamuka Khazaradzis antisakhmtsipoevrivi განცხადებები და საქართველოს მოქალაქეების სანქციების ღია სურვილი რისთვის იმყოფებოდა ლელოს ლიდერი შეერთებულ შტატებში. Cartul sa televizio Sirtis, lideri proiectii imediseter și brundeba Mingheres, mesame sezonii Itzgheba. Presurăm sa parlamentul Arceu nevitar de vodes, Romel Partia Smith semdit Hmas, Esaris Kithua, Romelis telecompania imedis dacuatit, Oriatas Otsta, Ot Srulțlovan, respondent Scorbim Dausua. S-a zugat o evroiu azris Kleuis Mihadu, Itag Moșteanom, cartul Otsunebas Hmas, Ormuțat hutmeti procenti misiem da oțichi nați mozdraubas de strategia armașe nebă sertat. Nișlovani detalii, Kleva Eurocomisiei, zgadat scotile bandea Chata Rebuli, Natia Songulașului Gătuis, upromet sfirda prieterșii. Cartul ოცნების რეიტინგი ბოლო არც შემნების შემდეგ გაზრდილი არის 8% და ახლოს შეადგენს 55% გორბის კვლევის მიხედვით მე-11 მოწვევის პარლამენტში შესვლა შეძლებენ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ვერცერთი სხვა პარტია ბარიერს ვერ ლახავს მართველი გუნდის განცხადებით ევროკომისიის გადაწყვეტილების შემდეგ ქართული ოცნების რეიტინგი კიდევ უფრო გაზრდილი იქნება ოპოზიცია კი ჩვეულ ტაქტიკას არცulis და კვლევას რომელშიც მათი რეიტინგი არის დაბალი undobloba suțhadeps. Telecompania imediat დააკვეთით Gorbim ხალხი გამოკითხა და პოლიტიკური პარტიების რეიტინგი განსაზღვრა. Მართველი პარტიის რეიტინგი გაზრდილია. Მოსახლეობის უდიდესი ნაწილი მხარს ისევ ქართულ ოცნებას უჭერს. Კითხვაზე დღეს რომ საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, რომელ პარტიას მისცემდით ხმას, ქართულ ოცნებას გამოკითხულთა 55% ასახელებს. Მნიშვნელოვანი ფაქტორია ისიც რომ კვლევა ჯერ კიდევ ევროკომისიის გადაწყვეტილებამდე ჩატარდა. Opoziția are să ne-am zimit gomariobași. Levebi Chadarda, Icamde, Vidre, Eurocomisia Camocanabda, Tavis, Tadebit, Recomendacias, Radcomunda, S% de uprometat Șemțir deba, opoziția Scharita, Sorede Sadardeps, Radicalul opoziției, Stam to Mire, Sasitraiculat, Mat, Eurocomisia Scadați Potileba, Recomendacia candidatii statusis Mingebastan, Dagavșirebit. Naționalul მოძრაობასა და strategia აღმაშენებელს ერთად მხარს უჭერს გამოკითხულთა 20%. Ოპოზიციის ამბიციები დიდია. Კეზერაშვილისა და ვაშაძის პარტიებში კვლევას არ ენდობიან. Ირწმუნებიან, რომ მათი რეიტინგი გაცილებით მაღალია, თუმცა რამდენით ამ კითხვაზე პასუხი არ აქვთ. Ეს არ არის კვლევა, ეს არის Kobakhidzis, Vidzina Ivanishvili, სურვილები და სიზმრები. Ჩემთვის არის კვლევა მანიპულაციური ხასიათის ემსახურება ქართული ოცნების საარჩევნო პიარს. 4% აქვს ჯაფარიძე ხოშტარიას გირჩი დროას, ასევე გამოკითხულთა 4% მხარს უჭერს ლელოს. Ისინი ბარიერსაც ვერ ლახავენ, თუმცა 4%-იან ლელოში ამბობენ, რომ მუშაობენ ხელისუფლების ცვლილებისთვის. Ჩვენ შევიტანთ წვლილს აუცილებლად ხელისუფლების ცვლილებაში. 3-3% მიიღეს ევროპულმა საქართველომ და გიორგი გახარიას პარტიამ. 2% პატრიოტთა ალიანსმა, 2% აქვს ლეიბორისტულ პარტიასაც. თითო-თითო პროცენტი მიიღეს მოქალაქეებმა და იაგო ხვიჩიას გირჩმა. Სხვა დანარჩენმა პარტიებმა კი ერთად 5%. თავიანთი წარუმატებლობის გადასაფარად ოპოზიცია ხელს ისევ მართველი გუნდისკენ იშვერს და გორბს უნდობლობას უცხადებს. Ეს რეალურად კვლევა არ არის. Ეს არის სურვილების ნაკრები. Საკონსულტაციონალესობის შედეგი არის დაწერილი კვლევაში. Შვიდად უყურებთ, ხა ადრეს არის ყო რაღაც ეს კვლევა განსაკუთრებული სიზუსტით არ გამოირჩეოდა. ყველას კაი კვლევარი არჩევნები რა, ყველა თავის თარგზე ჭრის და კერავს. ოპოზიციას რეალობის დანახვა არ სურს და 3%-იანი პარტიებიც კი ხელისუფლების შეცვლაზე საუბრობენ. მართველ გუნდში ამბობენ, რომ ოპოზიციის დაბალი რეიტინგი მათი ქმედებების, დეზინფორმაციული კამპანიებისა და რევოლუციის მცდელობების შედეგია. ქართული ოცნება სამწუხაროს უწოდებს ნაციონალური მოძრაობის ისევ რიგით მეორე პარტიად დარჩენას. მართველ პარტიას იმედი აქვს, რომ გამოჩნდება ახალი პოლიტიკური ძალა, რომელიც მათ რეალურ კონკურენციას გაუწევს.
ჩვენი რეიტინგი არის გაზრდილი წინ არჩევნებთან შედარებითაც კი გახსოვთ წინ არჩევნებს ერთ 47% მანამდე 48% და დღეს ეს რეიტინგი არის მომატებული თავისთავად უნდა დაამრავლოს ყველაფერი ოპოზიცია დეზინფორმაციული კამპანიები რევოლუციის თელობა და ამ შემდეგ ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა ნეგატიურად აისახება ოპოზიციის რეიტინგზე ამ ქვეყანაში ხალხს საზოგადოებას უნდა სიმშვიდე, უნდა მშვიდობა და რა ის, რასაც საზოგადოებას თავაზობს რადიკალური ოპოზიცია. აქედან გამომდინარე აბსოლუტურად ლოგიკურია ეს რეიტინგი. რაღაცა პერიოდის შემდეგ სტატისტიკას მაინც ხომ დავუნდოთ. ანუ 100 ჯერ რომ გამოაქვეყნებს ერთი ორგანიზაცია და ეს ორგანიზაცია ამ შემთხვევაში არის გორბი და დაემთხვევა ცნობილების ფარგლებში ყოველთვის და სხვა ორგანიზაციები რომ აქვეყნებენ ხოლმე CRRC-ის და სხვადასხვა საველე სამუშაოების ჩამტარებელ ორგანიზაციებზე მოგსაუბარი და შემდეგ ვინც აქვეყნებს იმაზე რა თქმა უნდა და არაზრუს არ ემთხოვდა ხანდახან 10%-ით ცდება მერე უნდა მივხვდეთ რაღაცა მომენტში რომ უნდა ვენდოთ იმას რომელიც ცდება 1-2%-ში და არა 10-20%-ში ვერც ერთი სხვა პარტია გარდა სამწუხაროდ მათ შორის რაღაცას დავაფიქსებ გასაგრაობისა ვერ ვახავს ბარიერს და ნაცნობზეობა კვლავ რჩება მეორე პარტიად და ეს ცუდია ყველა ვარიანტში ვიდაბილავ რომ იმენად ძინე წარსული აქვს და ძინე ბექგრაუნდი აქვს ამ ეგრეთ წოდებულ პარტიას იმიტომ რომ ის რეალურად სატელევიზიო პროდუქტია ჩემი აზრით რომ ვფიქრობთ რა რომ სხვა ისეთი ჯანსაღი პარტია არსებობს ამ ქვეყანაში რომელიც რეალურ კონკურენციას გაუწევს ქართულ ოცნებას და იქნება ორიენტირებული ეროვნულ ინტერესებზე, ჭეშმარიტად ევროპულ ღირებულებებზე და არა რაღაც მოჩვენებით პოლიტიკაზე, რომელსაც ეს ხალხი აწარმოებს. ამიტომ არის ეს რეიტინგები ასეთი. მთელი ქვეყნის მასშტაბით გვაქვს შეხვედრები უამრავ ადამიანს ხვდებით და აი სრული პასუხისგებლობით გეუბნებით და გულწრფელად ვამბობ, ასეთი მხარდაჭერა ქართულ ოცნებას როგორც აქვს დღეს 2012 წლის შემდეგ არ ქონია. იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა ძალიან კარგად ხედავს ჯერ კიდევ არსებულ საფრთხეებს, ძალიან კარგად ხედავს იმ რადიკალურ პოლიტიკურ პარტიებს, რომელთა მთავარი მიზანი არის ის, რომ ქვეყანაში გამოიწვიონ დესტაბილიზაცია, არეულობა. საბამისად, ერთადერთი პოლიტიკური ძალა, ვისაც შეუძლია მშვიდობის შენარჩუნება ქვეყანაში, სიმშვიდის შენარჩუნება და მოახდინოს ქვეყნის ეკონომიკური განვითარება, ეს არის ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო. გორბის კვლევის შედეგების ცდომილების ზღვარი პლუს მინუს 2.2%-ია საველე სამუშაოების შემთხვევითი შერჩევის წესით. მთელი ქვეყნის მასშტაბით 30 სექტემბრიდან 20 ოქტომბრის ჩათვლით ჩატარდა. გამოიკითხა 2024 რესპონდენტი. ევროკომისიის გადაწყვეტილების შემდეგ ქართული ოცნება კიდევ უფრო გაზრდილ რეიტინგს ელოდება. ევროპული გზის მიმართ ავსტრიის მხარდაჭერისთვის მთავრობის მეთაურმა ავსტრიის ელჩს მადლობა გადაუხადა ირაკლი ღარიბაშვილმა და კლაუდია არპამ ქვეყნებს შორის არსებულ მჭიდრო თანამშრომლობაზე ევროკომისიის პოზიტიურ რეკომენდაციასა და ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრობისკენ საქართველოს მიერ გადადგმულ მნიშვნელოვან ნაბიჯებზე იმსჯელეს. პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ ევროკომისიის რეკომენდაცია საქართველოს მიერ გაწეული ინტენსიური მუშაობისა და მიღწეული შედეგების მკაფიო აღიარებაა და საქართველო ევროკავშირში ინტეგრაციისთვის თანმიმდევრულ ნაბიჯებს დგამს. ირაკლი ღარიბაშვილმა იმედი გამოთქვა, რომ ევროინტეგრაციის გზაზე ავსტრიის რესპუბლიკა საქართველოს მხარდაჭერას გააგრძელებს. Thank you very much. ავსტრიის ფედერალური საბჭოს პრეზიდენტამდე კი ევროკავშირისა და წევრი სახელმწიფოების ელჩები პრემიერ-მინისტრს ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას ულოცავენ. ირაკლი ღარიბაშვილი სამუშაო ლანჩის ფორმატში დიპლომატებს შეხვდა, რომელიც მათივე ინიციატივით გაიმართა. მთავრობის მეთაურმა ხაზი გაუსვა ევროკომისიის რეკომენდაციის ისტორიულ მნიშვნელობას და დიპლომატიურ კორპუს მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. შეხვედრაზე ასევე შეჯამდა მთავრობის მიერ გატარებული წარმატებული რეფორმები და ის პროგრესი, რომელიც საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე აქვს. ევროპის მეთაურმა იმედი გამოთქვა, რომ ევროკომისიის რეკომენდაციის შესაბამისად ქვეყანა დეკემბერში კანდიდატის სტატუსს უკვე ოფიციალურად მიიღებს.
Sarcino barieri Ardaițeu, smartueli gundis am gzaunil tanda, imastan arăt Constituția și țării, opoziției znațil și webă ucirs. Cartul oțineva și galmăr talendrum. Hut procente iani barieri, principul administrativă cu etnii stabilul regamitare bisă de democrate ului procese bistuis. Opoziția că am temit politicul speculației us mai înți acțeleps. Să poverze gheambut. Arda e blocat, ca indată statul sminugeba sa cartulostui, sa am șeptoși cu endauță cu barieri. Martuali partei staunci domare, radicaluri procese bisanat slot opoziției, dacă argul politicul șanse bze sau props. Irakli Kobakhidze, sarcevno barier, tandaka și rebit, orieta soț daurit li zaphulis da pirebis mtavar motivația skidevert halgan martausta, oponente psahsenepsrom, barieri zdace u ispiroba, matim hridan, polarizații șemcireba sa giroepta. Sădese revoluției smântcobe, ce s-a amisat, arciune biciadar de pahut procente ani barieri. 8% de damele barieri, ochmedeps, eurocavșeri cel, doar să vim holod 8 prăvanașe, Daner Cengan, ola prăvanașe, ochmedeps, ola stabali 8% de ani barieri, umiteșe întoarșim, ochmedeps, 8% de ani barieri. Asta e Ucraina, sada Moldova și ochmedeps, 8% de ani barieri, ce ni se dați, scalep și ceamurce bit. Moldova sada Ucraina, sta Ucraina, am așa și ceamurce, acne gaum de ani, radcuna, zalașuna, dar ce 8% de ani barieri, omilțaris, principul atmișlului ne-mi s-a dus rom stabilurat ca nu-i tardes democratului procese bicionscovanaș. Igivi ambavs, opoziția tradițiul ad vizro parteului interese bidan cueba. Accent sunt holot cartul iuțne biste omci domari sta pire baze a ketepsta, sa nățlot sa cu tarval de bule baze ara per sambops. Heli suple bis oponente bis didi nazili amt kicepsrom, tresar sa buli 5% ani barieri matuis problema araris. Tumca igive nazili, zhuaris dacevas, zhua de zhua argumenti titros, am gzaze egre Co de bulpatara partieps dit gulis khmierebas nacionaluri mozdraoba pirdeba. Nacional mozdraobas arasdros aranairi barieris problema arkonia arekneba chven rogorc qvelaze didi evropuli partia mzadvart khari dauchirot barieris datsevas igive chveni kolega evropuli patara partiebistvis. Sarchevno barieris tema mnishnolovani aris bevri partiistvis, isini saertot politikor tskhovrebas gaagrzeleben tu ver gaagrzeleben. Chventus tema ar aris ro barieri gadaulakhot ra. Chventus tavari tema aris is rom ოცნებამ და ნაცმოძრაობამ ერთად 50%-ზე ნაკლები უნდა აიღოს. ყველა განიხილავს ვიწრო პატრონდრეში, გადალახავ თუ ვერ გადალახ. Და ისე არის ახმული, გეკუნება მხოლოდ იმას უნდა აინტერესებდეს ბარიერის დაწევა, ვინც ვერ გადალახავს. თქვენ გადალახავთ? Ну, ჩვენ რო არ გქონდეს ამის იმედი, არ ვიქნებოდი იქ სადაც ვარ. Რაც უფრო დაბალი იქნება ბარიერი, არის უკეთესი ქვეყნისთვის. Რომ ნებისმიერი მოქალაქის დამოკიდებულება იყოს ასახული პარლამენტის შემადგენლობაზე. Და ასევე რო არ დაიკარგოს ხმები. Ხელისუფლების გადაბარების თაობაზე ოპოზიციის მთავარი დაპირების ფონზე მათგან საარჩევნო ბარიერის დაწევის მოთხოვნა ქართული ოცნებისთვის არასერიოზულია. Მეტიც მართულ პარტიას მიაჩნია, რომ პოლიტიკაში მძალების ადგილი არ არის, ვისაც მოსახლეობის მინიმუმ 5%-იანი მხარდაჭერა არ აქვს. Პარტია, რომელიც 90.000 და 100.000 სიხმის მოგროვების შანსს ვერ ხედავს, პარტია არ არის. აქ უნდა იყოს პარტიები. Საარჩევნო მარათონი უნდა გაიმართოს პარტიებს შორის. Და არა ხელმოწერულ სატელიტებს შორის, ნაცმოძრაობის განსაკუთრებით, სატელიტებს შორის, რომელსაც არ აქვთ იმისი იმედი, რომ მიიღებენ 90-დან 100.000-მდე ხმასაც კი. ასა მოდიან ხელისუფლებაში, კაც უმრავლესობაში მოდიან. ხელისუფლება უნდა გადაიბარო და ამ დროს წუწუნებენ 5%-იანი ბარიერის გადალახვას. ეხლა უკვე, როდესაც მოახლოვდა არჩევნები, როცა დამთავრდა მთელი ეს საბოტაჟი სტატუსის მინიჭების პროცესთან დაკავშირებით, ეხლა უცებ გაახსენდათ, რომ არ შეუძლიათ ამ ბარიერის გადალახვა და ეხლა უცებ მოუნდათ, რომ ნულოვან ბარიერზე დავსხდეთ თუ რაღაც ბარიერს დაუწიოთ. Ქართული ოცნება ხაზგასმით ამბობს, რომ საარჩევნო ბარიერი არ გადაიხედება და რომ მათთვის ეს საკითხი დახურულია. საქართველოს კონსტიტუციაში წერია, რომ საპარლამენტო არჩევნები 2024 წელს პროპორციული სისტემითა და 5%-იანი ბარიერით ჩატარდება. Sașiși საერთაშორისო ურთიერთობების დამაზიანებელი განცხადებები. Salome Zurabishvili რამდენიმე დღეა მართველი გუნდის მწვავე კრიტიკის ობიექტია. Მისი სიტყვები ჩინეთის პრეზიდენტის შესახებ სამარცხვინო იყო, რის გამოც მთავრობას ბოდიშის მუხტა მოუწია. Ასე აფასებენ მართველ გუნდში პრეზიდენტის ინტერვიუს, რომელიც მან ფრანგულ არხს მისცა. Ის რომ ქვეყანა უხერხულ მდგომარეობაში ჩააგდო, ამას სავარაუდოდ პრეზიდენტის ადმინისტრაციაშიც მიხვდნენ. ორბელიანების სასახლეში ჩინეთის ელჩი მასპინძლეს და ზურაბიშვილის გამო თავიც იმართლეს. ლევან ფოჩხუას რეპორტაჟი.
Samdriani Dumili Shemdeg, președintele administrației dres tavis martlebis regimze gadavida. Mesquala perigi chineti selchi standastrebit, roca misi qveqnis președinti Salome Zurabishvili marts tu sasurvel kontekstshi moixsenia. Elchs Zurabishvili ar shekhvedria, magram președintis natkvami chouciens administrației upros maganumarda. Ganzkhadebashi romedits ofitsialurad gamoqveqnda tseria, rom Salome Zurabishvilis pasuxi sheekheboda ara Si Jinpings, aramed im qveqnis președints, romelsats sakartvelos teritoriebi aks okupirebuli. Ის გულწრფელობაში აგერ უკვე მერამდენად შეაქვს ეჭვი მართულ გუნდს, რომ მის დაუფიქრებელი განცხადებების გამოც ხელისუფლებას ბოდიშის მოხდაც მოუწია. ეს ხო პირდაპირ უკვე სამარცხვინო განცხადება, რომლის გამოც მთავრობას ბოდიშის მოხდა მოუწია. ეს არ არის პირველი შემთხვევა. შეგახსენებთ, გახსოვთ მისი განცხადება 2019 წელს გარეჯის საკითხთან დაკავშირებით. მთავრობას დაჭირდა თვეები იმისათვის, რომ დიპლომატიური პრობლემები აერიდებინა. Თავიდან Zurabishvili ცდილობს, რომ რამენაირად დააზიანოს ჩვენი სახელმწიფო ინტერესები, მას აქვს თვეები დარჩენილი უფლებამოსილების ამოწურვამდე და ცდილობს, რომ მაქსიმალურად გამოიყენოს ეს თვეებიც დავალებების შესრულებად, იმ დავალებების შესრულებად, რომლებიც არის სახელმწიფო სინაოდეგ მიმართული. Რა თქმა უნდა, Salome Zurabishvilis ამის საშუალება არ ექნება, ის რჩება ფორმალურ პრეზიდენტად, რაც უკვე ყველამ გაიგო. აქედან გამომდინარე, სახელმწიფო ინტერესები იქნება თავიდან ბოლომდე დაცული. Salome Zurabishvilis განცხადება ჩინეთის პრეზიდენტის წინააღმდეგ უდიდესი პოლიტიკური დარტყმის ქვეშ აყენებდა ჩვენს ქვეყანას, რომ არა პრემიერის მხრიდან და თითეული ჩვენგანის მხრიდან მობოდიშება ამ სამარცხვინო და საზიანო განცხადების გამო. Salome Zurabishvilis-ზე საუბარს მართველმა გუნდმა დრო არ მხოლოდ საპარლამენტო დარბაზში დაუთმო. Განცხადებებსა და შეფასებებში საპარლამენტო უმრავლესობა მწვავია. მიაჩნიათ, რომ პრეზიდენტობის ბოლო თვეებში Zurabishvili ქვეყნის საზიანო პოლიტიკის გზას დაადგა, თუმცა რაც არ უნდა იყოს, მართულ გუნდში დარწმუნებულები არიან, რომ საქართველოს ჩინეთის სტრატეგიულ პარტნიორობას საფრთხე არ ემუქრება. ჩვენი მხრიდან ეს ადამიანი აბსოლუტურად ლეგიტიმოა. Ახლა ეს გავდაფიქსირო და შედარებით კარგ მდგომარეობაში ვართ, მიუხედავად იმისა, რომ მთავრობას და ჩვენ ბოდიშების ხდა გვიწევს ჩინეთის ხელისუფლების მიმართ ისეთი საოცრება, თქო, არ შეიძლება არ დიპლომატიურ ეთიკაში, არ პოლიტიკაში არაფერში ჯდება. შეიძლება ქვეყნის შიგნით გააკრიტიკო რაღაცა პრეზიდენტმა ისე წარმოა კეთოს და უშოთ. პრეზიდენტი თუ აღქმათ, რომ პრეზიდენტია, მაგრამ იმიტომ არის ჩვენთვის სიმბოლური და ფორმალური პრეზიდენტი, მხოლოდ ფორმალური, უფრო ზუსტად სიმბოლური აღარ არის, საშიშია. Ugh, sașii și scanțele să câte. Să ai să uite tu damazian nebus. Ar uite că de aia se trameți la mamă, schvală rasit. Ugh, legitimație, ma zagara. De câte eu cargi. Ce nu ești moa herhet, drogulat, dar da guianeb. Timitor, iset ganțele pe sacete. Ce ești partnerul, strategul partnerul, nu gaugne bulivar. Ce ești bodișis, mohtatski mobiția, bolobul. E sunt aici cu asra, dar e suher huloba. Ce ești samțuharot, ce ești cu cabotul masalu. Amitom, მე კიდე მას მოუწოდებ, რაც დარჩენია ის პერიოდი, იქნებ მოახმაროს ქვეყნის ინტერესების დაცვას და არა მავნებლობას. ძალიან ვურთხილდებით ასეთ ურთიერთობებს. საქართველომ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ეს ურთიერთობები ჩინეთთან გააღრმავოს, კიდე უფრო საინტერესო გახადოს. ძალიან დიდი რესურსი და შესაძლებლობებია მიმართულებით და რა თქმა უნდა ყველაფერი უნდა იყოს გამოყენებული. Prezidentis ara diplomatiuri ritorica și apasa halkis zalamat romemat Zurabishvilis mier pranguli arhistvis gaketebul gzavnilebshi kveqnistvis mavnebluri nishnebi amoigitkha. Jer dghemandel tserilshi shemdeg imediistvis micemul komentarshi politikuri zala Zurabishvilis kvedebebs legitimatsias moklebuls mis natkvamski utifar tqvils uzodebs. Როგორც ჩანს, მას არაფრად არ მიაჩნია ის გარემოება, რომ კონსტიტუცია ქვეყანაში არ უნდა დაერღვეს, კანონი რომ უზენაესი უნდა იყოს და თვალთმაქცურად ხალხს უმტკიცეს, რომ ვითომ ევროპისკენ მიისწრაფვის და ევროპაში ინტეგრაციას ემსახურება მისი ქმედებები, რაც არის საზოგადოებისათვის თვალში ნაცრი შეყვა და რაც არის უტიფარი ტყუილი მისი მხრიდან. Zurabishvilis სიტყვებზე ჩინეთის დიპლომატიურ უწყებას მთავრობის სახელით სინანული ქვეყნის პრემიერმა გამოუცხადა. Ყველაფერი კი Salome Zurabishvilis იმ ფრანგულ ენოვან ინტერვიუს და ჟურნალისტის მიერ პუტინის და Si Jinpingის გასამართლებაზე დასმულ კითხვას მოხვა, რომლის საპასუხოდ თქვა, რომ ისე შინაგანი რწმენით ეს იქნებოდა ისტორიული შედეგი, რაც გარკვეულ საკითხებს თავის ადგილს მიუჩენდა. Მშარდებული შეწყალება ევროპული მომავლის სახელით ნაციონალურმა მოძრაობამ Salome Zurabishvilisთვის გამოსავალი მოძებნა და ვივამედის პაციენტის შეწყალებას ევროპის სახელით სთავაზობენ. Zurabishvilis მიმართ მოულოდნელად ნეგატიურიდან დადებით განწყობაბნეს შეიცვალა სააკაშვილის ოჯახის დამოკიდებულებაც. დარღვეს თუ არა საჯაროდ მიცემულ სიტყვას და შეიწყალებს თუ არა Salome Zurabishvili მიხელ სააკაშვილს, ნინო აღვლიანი გიამბობთ.
Mihail Saakashvili შეწყალებაზე Salome Zurabishvilis მიერ ნათქვამ არას და არას დროს წონა და ფასი ამჯერად ძმამ Otar Zurabishvilმა დაუკარგა ის რომ მოქმედი პრეზიდენტი ყოფილთან დაკავშირებით გამოსავალს ეძებს ეს ვივამედის ურჩი პაციენტის ოჯახისა და პარტიისთვის იმის საფუძველი გახდა რომ პრეზიდენტის მწვავე კრიტიკიდან გულმხურვალე ქებაზე გადავიდნენ Istoria este rom. Președintele biciclește arunda icoane. Cine președinte Calvatore Salom? Are zălian damou care debelia damieni damou care debelat icoabs cadatcu de lebs. Aram goniar vin mescarna fitra mega agetos. Tons Salome Zurabishvilis მისამართით ნაციონალური მოძრაობა წარბილებს პარტია ცდილობს Salome Zurabishvilis Saakashvilis შეწყალების შემთხვევაში საქმე იმდენად გაუმარტივოს რომ თავის გასამართლებელი მიზეზიც თავად მოიფიქრეს დავით კირკიტაძეს Saakashvilis შეწყალება ევროპული მომავლის სახელით უნდა გავლენა მის გადაწყვეტილების მიღებაში დარწმუნებული ვარ unda ითამაშოს დამატებით გარდა ევროპულ ინტეგრაციის პროცესისა დამატებით ქართული სასამართლოს არასამართლიანობამაც ტესტავენ თუ არა დაძმა ზურაბიშვილების საზოგადოების განწყობებს ოთარ ზურაბიშვილის ინტერვიუმ ეს კითხვა საპარლამენტო უმრავლესობის წევრებსაც გაუჩინა თუ პრეზიდენტი პოზიციას შეიცვლის სახელისუფლებო პარტიის ლიდერები ამბობენ რომ შეწყალებულმა და შემწყალებელმა ასეთ შემთხვევაში მძიმე დანაშაულებზე პასუხი ხისმგებლობა უნდა გადაინაწილონ. Ეს არის მისი პასუხისმგებლობა, თუ Salome Zurabishvilis უნდა რომ საბოლოო დაიღოს პასუხისმგებლობა. ყველა იმ დანაშაულზე, რომელიც აქვს ჩადენილი ნაცმოძრაობას, ეს არის მისი საქმე, ეს არის მისი პასუხისმგებლობა. პრეზიდენტის სიტყვას უნდა ქონდეს წონა და ფასი. Როდესაც ერთხელ ამბობ არა და არასოდეს, მერე შენი ძმა ამბობს, რომ შეიძლება არა და არასოდეს გადაისინჯოს, ეს უბრალოდ არასერიოზულია და ეს ყველაფერი მეტყველებს იმას, რომ Salome Zurabishvili მხოლოდ ფორმალურად რჩება ქვეყნის პრეზიდენტი. Salome Zurabishvilis გარეშე მისი ძმა ამ განცხადებას არ გააკეთებდა, ეს მეტად სავარაუდოა, შესაბამისად მათ შემოაგდეს თემა, შემოაპარეს, შემოაცურეს ეს თემა, მაგრამ მე არ მგონია რომ ადვილი იყოს თუნდაც Salome Zurabishvilis და თუნდაც იმ პირობებში რასაც ის დღეს აკეთებს და რა პოზიციაზეც დადგა დღეს მყარად პასუხისმგებლობა აიღოს იმ კვლელობებზე იმ წამებაზე იმ უსასტიკეს რეჟიმზე რაც მიხეილ სააკაშვილმა საქართველოში 2003-2012 წლებში შექმნა ამიტომ მე მგონია რომ მაინც გაუჭირდება შეწყალება თუმცა ფაქტია რომ ის ამასთან დაკავშირებით ცოტას ნერვიულობს როცა შენ ოჯახის წევრს ალაპარაკებ შენი ენით ეს ადვილი მისახვედრი არ რაღაც მოსინჯა ასე ვთქვათ საზოგადოების განწყობა მაგრამ ჩვენ კარგად ვიცით რომ ამ შემთხვევაში Salome Zurabishvilis-მა აიკიდა და ტვირთი აიღო თავისთავად როგორც კონსტიტუციის დამრგვევი პრეზიდენტი ასევე საკუთარი ქვეყნის დამაზიანებელი პრეზიდენტი და ეხლა თუ იმასაც გააკეთებს რომ სუბიექტურად გაინადგურებს არაობიექტურად მიმეორებს სუბიექტურად გაინადგურებს თავისთავად და რეალურად მიუჯდება ვივამედში სააკაშვილს ეს მისი გადასაწყვეტია. Რამდენჯერმე ნათქვა მიუარის შემდეგ Salome Zurabishvili უკვე დიდი ხანია სააკაშვილთან დაკავშირებით დუმს. დუმილის პარალელურად კი მან რამდენჯერმე უმასპინძლა ნაციონალური მოძრაობის წევრებს. საეჭვოდ იმედიანა და გიული ალასანია და ბოლოს უმცროს დაზე უფროსმა ძმამ თქვა რომ სააკაშვილზე Zurabishvili გამოსავალს ეძებდა. Radicalების გეგმა რევოლუციურ სცენარზე ჩავარდა მიუხედავად იმისა, რომ იმედებს ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის არ მიღებაზე და ევროკომისიის ნეგატიურ რეკომენდაციაზე ამყარებდნენ, მათი მოლოდინები არ გამართლდა. Თუმცა ანტისახელმწიფოებრივი ქმედებები არ წყდება. Ამჯერად მამუკა ხაზარაძემ საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ სანქციების დაწესებაზე ამერიკის ხმასთან ისაუბრა მეგინ არსავიძე გიამბობთ. Ნამდვილად არ მინდა ვინმე ვისურვო დასანქცირებული, მაგრამ როცა ლაპარაკია ჩვენი ქვეყნის ინტერესზე და ეროვნულ ინტერესზე იქ ყველა მეთოდი მისასალმებელია, იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქეების სანქცირებასთან დაკავშირებით მამუკა ხაზარაძის ამ განცხადებამ ადვილი წარმოსადგენი გახადა თუ რა გზავნილით ჩადის ოპოზიცია ევროპასა და ამერიკაში. Როგორც ირკვევა, ხელისუფლების ოპონენტების ნაწილი რიტორიკას ევროკომისიის დადებითი რეკომენდაციის შემდეგაც არცვლის. ხაზარაძის განცხადების განმარტება ლელოში სცადეს, თუმცა ქვეყნისთვის პოზიტიურ გზავნილებთან დაკავშირებით ისევ ვერაფერი მოვისმინეთ. ამერიკის შეერთებულ შტატებში მამუკა ხაზარაძის ვიზიტი მოიცავდა უმნიშვნელოვანეს შეხვედრებს, რომელიც ეხებოდა ევროინტეგრაციას, დასავლურ ინტეგრაციას, მოიცავს ასევე ამ ხელისუფლების პრორუსულობის განხილვას, ისტერიკა, რომელსაც ვხედავთ, სრულიად გასაგებია, იმიტომ რომ მათ სწორად გაიაზრეს მნიშვნელობა და სიმძიმე ამ ვიზიტისა.
Vizitis tim dimeshi, lelos tevri, mamuka khazaradzis ritorika stugulis khmops, am dimek zamnilebis gavtselebashi mati partia, marto namdulad araris. Opozitsiis natsili khazaradzis ganxadebas strulad iziarebs, zogierti sakutar pozitsias kveqnis interesebit amartlebs. Tumtsa dges Levan Khabeishvilma, gulakhtilobis an tsamotsdenis mizezit, realuri mizani gaamkhila, rats khelisuflebis tsvrilebas gulis khmops. Miwesalmebit qelas mushaobas am mimartulebit რომლებიც ცდილობენ, რომ FSB-ს აგენტურა გამოაშკარავდეს ქვეყანაში, იყვნენ სანქცირებულები, ჰქონდეთ კონკრეტული პრობლემები და ქართველმა ხალხმა გამოგლიჯოს რუსულ ოცნებას ხელისუფლება. ქართველი, რომელიც რუსეთს ეხმარება ომის წარმოებაში, ჩემთვის კი არის ბიოლოგიურად ქართველი, მაგრამ კაკ საქმეს არ ემსახურება, ამიტომ სანქციებიც ბუნებრივია. კორუმპირებული მოსამართლეები რომ დაასანქციეს, მისასალმებელია, მაგრამ ძალიან ბევრი დაასანქციდება, დამთავრდა თავზე ხელისუფლების გადასმის დრო. ხაზარაძის რიტორიკა ოპოზიციაში ყველას მოწონება ვერ დაიმსახურა. საქართველოს მოქალაქეების სანქციებასთან დაკავშირებით ოპოზიციონერის განცხადებამ პარტია გირჩის წევრს იაგო ხვიჩიას ისიც კი აფიქრებინა, რომ ლელოს ლიდერმა მიზნად პოლიტიკიდან წასვლა დაისახა. Mamuka Khazaradzis mizani are archevnebis mogeba da khelisuflebashi mosla. An meore variantia rom politikidan ghirtseulat tsasla ari mizani da aseti tipis preludiebi mnishvelovania imistvis rom qvelaperi bunebrivat da shesabamisat gamoiqurebodes rogorc ghirtseul biznesmenebs sheeperebat. Zogodat ar mesmis chveni politikosebi ras dadian Amerikashi. Cher kartveli khalkhistvis ar mouzonebiat tavi. Natsionaluri mozdraobis da lelos saerto dghis tsesrigze saobrobs sakhelisuflebo gundi. Amboben rom radikaluri opozitsiis mizania im pozitiuri nabijebis sheperkheba romelsats chveni kveqana eurointegratsiis gzaze dgams. Თვითონ მამუკა ხაზარაძე არის უკვე დასანქცირებული ქართული სასამართლოს მიერ თაღლითობისთვის, ეს მინდა შეგახსენოთ. როდესაც ის ამ ვითარებაში, როდესაც ევროკომისიამ გასცა დადებითი რეკომენდაცია კანდიდატის სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით, როდესაც ჩვენ ერთ თვეში ველოდებით ევროპული საბჭოს საბოლოო გადაწყვეტილებას, როდესაც ასეთ ვითარებაში ხაზარაძე დადის და ითხოვს ქართველი პოლიტიკოსების დასანქცირებას, ეს ნიშნავს იმას, რომ ვერეგუება ვიან ისინი განიტარეს სტატუსის მიღება ჩვენი ქვეყნის მიერ. ერთ მიზანში არიან, მაგალითად ნაცმოძრაობა მამუკა ხაზარაძე მიზანში ცოტა ზედმეტია. ერთნი არიან, როდესაც უკვეთავენ ლობისტებს საქართველოს დასანქცირებას, როდესაც მამუკა ხაზარაძე ამერიკაში დადის და ამის შემდეგ აკეთებს ქვეჩნობიერიდან წამოსული განცხადებას, რომ სანქციები უნდა დაეწესო საქართველოს მოქალაქეებს, ეს ნიშნავს იმას, რომ აი ამ პოზიტიურ გზაზე ფეხი უნდა დაგიდონ და რამენარი წაგაქცენ და საბედნიეროდ არ ვიქცევით. ეს არის ყველაზე კარგი და მამუკა ხაზარაძეს გავახსენებ, რომ მისი ვერსია, რომელიც მან საზოგადოებრივად დაპოზიციონირდა როგორც პოლიტიკოს საზოგადოების წინაშე, იცით რა იყო? ჩემ მეგობარ წერეთელს დაურეკეო და 17 მილიონი მთხოვო, მომცაო და მე წლების შემდეგ გავიგეო, რომ ეს 17 მილიონი თურმე იმ დღეს ჩემი ბანკიდან ქონია გამოტანილი, ამ ვერსიას აწოდებდა. და ამ კაცის ნამოქმედარზე ზედმეტ კომენტარებზეც მე მგონია ცოტა უხერხულობაც კი შეიძლება შეიძლება. უბედურება არის ის, რომ ქვეყნის ეროვნულ ინტერესზე ასეთი ადამიანები საუბრობს, რომლებიც პირდაპირ აგენტები არიან. ქართველი ხალხი ძალიან კარგად ამჩნევს, ძალიან კარგად ხედავს ყველაფერს, რა მოცემულობა არის, ვინ არიან ეს ადამიანები, რითი იკვებებიან, რა არის მათი დღის წესრიგი და შესაბამისად აქვთ ის რეიტინგი, რასაც ისინი იმსახურებენ. ვიდრე ხელისუფლების ოპონენტები თვეების განმავლობაში საქართველოს მოქალაქეების სანქცირებაზე საუბრობდნენ, ჩვენმა ქვეყანამ ევროინტეგრაციის გზაზე კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგა და მიიღო ევროკომისიის დადებითი რეკომენდაცია. საბოლოო გადაწყვეტილებას ევროკავშირის ქვეყნები დეკემბერში მიიღებენ და უკვე აშკარაა, რომ ოპოზიცია წლის ბოლოს მისაღებ გადაწყვეტილებასაც უცვლელი რიტორიკით შეხვდება. საქართველოს ევროპული გზა და მიზანი ევროკავშირის წევრობა, კანდიდატის სტატუსი და ევროკომისიის რეკომენდაცია დღეს პარლამენტში პოლიტიკური განცხადების მიზეზი იყო. ბევრჯერ გაისმა სიტყვა გილოცავთ. ითქვა ისიც, რომ რადიკალების მოლოდინები არ გამართლდა და რევოლუციურ სცენარზე გეგმას ჩაიშალა. მაგა აბულაძე დეტალებით. 8 ნოემბერი იყო, ნამდვილად შავი დღე რადიკალური ოპოზიციისთვის. დღე, როდესაც ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში საქართველოს ევროპული მომავალი გადაწყვიტეს და დღე, რომელიც მმართველი პარტიის თავმჯდომარის აზრით ოპოზიციის რადიკალური გეგმების მთავარ ფიასკოდ იქცა. საკუთარი ქვეყნის ბოიკოტში მყოფებს, როგორც ირაკლი კობახიძე ამბობს, ახლა ის გადაარჩენიათ ისტორიული გამარჯვება საკუთარ თავზე მიიწერონ და ასე გადაფარონ ის საბოტაჟი, რომლითაც ბოლო 20 თვის განმავლობაში იყვნენ დაკავებულნი. საკითხს, რომელიც უნდა ყოფილიყო წესით გაერთიანების საფუძველი,
opoziția იყენებდა პოლარიზაციის შემდგომი გაღვივებისთვის ხორციელდებოდა 12 პუნქტის შესრულების საბოტაჟი იყო რევოლუციის მცდელობა პირდაპირ გასული წლის ივნისში თუმცა ყველა ეს მცდელობა საბოლოო ჯამში დასრულდა წარუმატებლად ძალიან დიდი მედებს ამღარებდნენ ოპოზიციის წარმომადგენლები ასევე ამა წლის ნოემბერ-დეკემბერსაც თუმცა ამ გეგმებს ცივი წყალი გადაესხა განსაკუთრებული მადლობა ეკუთვნის რა თქმა უნდა ქართულ საზოგადოებას ქართულ ხალხს, რომელმაც განსაკუთრებული სიბრძნე გამოავლინა მთელი ამ 20 თვის განმავლობაში. Პლენარულ სხდომათა დარბაზში დღეს ბევრჯერ მოვისმინეთ სიტყვა გიულოცავთ ქართულ ხალხს, გამარჯვებას ის ოპოზიციონერი დეპუტატები ულოცავდნენ, რომლებსაც ამ გამარჯვების მისაღწევად საბოტაჟის გარდა არაფერი გაუკეთებიათ. სულ ცოტა ხნის წინ ბრიუსელში ევროპელ კოლეგებთან ქვეყნისთვის სტატუსის არ მინიჭების თხოვნით ჩასულები ახლა საკუთარ დამსახურებებზე საუბრობენ. Albat ძალიან ცინიკურია რო ქართულ ხალხს ამ გადაწყვეტილებას დღეს ამ დარბაზიდან ულოცავენ პარლამენტის ის წევრები უმრავლესობიდან რომლებმაც საკუთარი საპარლამენტო მანდატი გამოიყენეს იმისთვის რო ეს დღე არ დამდგარიყო ჯერ მოვა პროდასაულური პროქართული ეროვნული ძალები ხელისუფლებაში და შემდეგ ამ დარბაზში ჩვენ ყველა ერთად ვიზეიმებთ საქართველოს ევროკავშირის წევრობას. აი ეს არის გამარჯვების ფორმულა. კარგად ეთყობოდა სახეზე, ბრჭყალებში ეს ზეიმი სინამდვილეში ეს იყო გლოვა ქართული ოცნების მესმეურებში. ეს არის რა თქმა უნდა მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი ხალხის დამსახურება. ორწლიანი შრომა დაფასებულია და ბრძოლა ხელისუფლების და ხალხის გამარჯვებით დასრულებული ეს დღეს მმართველი პარტიის რიგებიდან ბევრჯერ თქვეს. მოუსმინეთ ისიც, რომ საქართველოსთვის მწვანე შუქი ევროპული ოჯახისკენ მიმავალ გზაზე დამსახურებულა დაინთო. სახელისუფლებო გუნდის წევრებმა ოპონენტებს კიდევ ერთხელ უთხრეს, რომ ამ გამარჯვებასთან საერთო არაფერი აქვთ, მათი რადიკალური სურვილები კი მხოლოდ სურვილებად დარჩა. რას აკეთებდა მთელი ამ ხნის განმავლობაში რადიკალური ოპოზიცია. ანუ ისინი ქირაობდნენ ლობისტებს, აფორმებდნენ კონტრაქტებს, როგორმე საქართველოს რეპუტაცია შელახულიყო და როგორმე გადადებულიყო დროში საქართველოს ევროპული წარმატებები. ისინი ბოიკოტს უცხადებდნენ საკუთარ ქვეყანას არაერთხელ პარლამენტს და ევრორეკომენდაციებს მონაწილეობა პრაქტიკულად არ მიიღეს ამ რეფორმების განხილვასა და შემუშავებაში. საბოლოო ჯამში ეს ნება ქართველი ხალხისა და ხელისუფლებისა აღიარებული იქნა. ამან გარკვეულწილად დიდი შოკი გამოიწვია ჩვენს ოპოზიციაში, რომელიც დღეს აღარ იცის უკვე როგორ მოახერხოს და რა სიტყვებით ასე ვთქვათ მიიწეროს ეს წარმატება საქართველოსი საკუთარ თავზე. იმედგაცრუებული და დაბნეული ოპოზიცია ისევ აგრძელებს ჩვენი საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მცდელობას. რომ ვითომ საქართველოს ხელისუფლებას კი არ მიეცა დადებითი რეკომენდაცია, არამედ მხოლოდ ქართველ ხალხს ოპოზიციის ძალისხმევის შედეგად. როგორ უნდა დავიჯეროთ ეს, როდესაც ისინი არცეთ სამუშაო ჯგუფში არ შემოსულან, რომელიც შევქმენით? ევროკომისიის გადაწყვეტილება მიღებულია რეკომენდაცია საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე გაცემული. ახლა ჯერი ევროპულ საბჭოზეა, რომელმაც 15 დეკემბერს საბოლოო გადაწყვეტილება უნდა მიიღოს და საქართველოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი ოფიციალურად მიანიჭოს. სინგაპურის სასამართლომ კრედიტ სუისის შვილობილ კომპანიას უარი უთხრა როგორც პირველი, ასევე მეორე მოთხოვნის დაკმაყოფილებაზე და სრულად გაიზიარა ბიზინა ივანიშვილის ადვოკატების პოზიცია. კერძოდ, კრედიტ სუისის შვილობილ კომპანიას დაევალა სინგაპურის პირველი ინსტანციის სასამართლოს უზრუნველ საყოფად სინგაპურის სასამართლოს სადეპოზიტო ანგარიშზე 752 მილიონი დოლარის განთავსება. ამ ვალდებულების შესასრულებლად კრედიტ სუისის შვილობილ კომპანიას 21 დღის ვადა განესაზღვრა. საქმის დეტალებზე დღეს ქრონიკის ეთერში ბიზინა ივანიშვილის ადვოკატმა ლაშა კალანდაძე მისაუბრა. სინგაპურის სასამართლომ სრულად გაიზიარა ჩვენი პოზიცია და აღნიშნული პოზიციის მიხედვით კრედიტ სუისის შვილობილ კომპანიას დაევალა სინგაპურის
პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილების უზრუნველ საყოფად სინგაპურის სასამართლოს სადეპოზიტო ანგარიშზე 752 მილიონი ამერიკული დოლარის განთავსება. აღნიშნული გადაწყვეტილებით ფაქტობრივად მოხდა გადაწყვეტილების აღსრულების უზრუნველყოფა. Და აღნიშნული ვალდებულების შესასრულებლად Credit Suisse-ის შილობელ კომპანიას განესაზღვრა 21 დღის ვადა და ისინი ვალდებული არიან 21 დღის განმავლობაში განათავსონ სინგაპურის სასამართლოს ანგარიში აღნიშნული თანხა. Datom Harsucher, Sakartvelos teritoriul mtlianobas, nebismieri nabidži, romelic suverenitetis cinaamdega mimartuli, chrdilo atlantikuri aliansistvis miugebelia. Natos generaluri mdivani dres okupirebul Abkhazetshi, Rusetis bazebis saktis gamoekhmaura. Jens Stoltenbergi, Evropul sabchoshi, Evrokavshiris tavdatsvis ministrebis shekhvedras daesro. We strongly supported. Kitsed Vujart Mkhars, Sakartvelos teritorium mtlianobas da suverenitets. Ratkomda chventvis miugebelia is rom okupirebuli teritoriebi Rusetma sheizleba gamoiqnos samkhedro bazebis mosatsqobat. Es aris Sakartvelos teritoriuli mtlianobis da suverenitetis kidev erti darqveba, romelits achvenebs raudan shor sheizleba tsavides Ruseti Ukrainashi tavisi samkhedro miznebis misaghzevat. Tumtsa is aseve adasturebs rom mat tavdatsvaze gadaslo mouziat, imitom rom ukrainerebma tsarmatebuli yerishebi ganakhortsieles Qrimshi Rusetis sazghav infrastrukturaze. Shesabamisat Ruseti ezebs alternativebs, rats adasturebs Ukrainis miqzebs Rusetis samkhedro sazghav zalebtan brzolashi. Spetsoperatsia kveqnis randomime khalakshi da kurdul samparostan kavshiris braldebit dakavebuli 18 adamiani. Randomime tsuchi reklami shemdeg dabrundebt. Cronica cu apirda pirieter și a curdus amgaros tankau și ream bral de bit poliția am tromit iadam în da ca aspect operație erdrulat cu emisram din mecalac și ceatarda. Am înțeles informații, bral de bule bimocalac e pșori s-ar se bulpina sur da webs, e grețo de bulic curdul lui zase bita goarebden. Arriștun din dana șaului, tutmet slam de patim ruba situații în epsi. Mariam cartul și ligiam bot. Și puller să avem bulle. Se ego puller da sacme argu că ce am avut de asta? Vei dau la că para periare sa problem. Ia va coto lope hasico bulala. Dacă au bulia e grețo de bulli, curduli sam caros se vrebi de matim hardam cerebi. Cu ecanis hut region și criminaluri sam caros sin arm de ceatare bulli speț operația de asrule bulia. Tbilisi aceara guria sa me grelo de și da cartli. Cu ecanis sa poliție da sagamodzie băuțcăbebma. Regione și maștaburi sagamodzie bămocmede. Bebi parul a dat exces, dar xmaurianii dacă au bebit de asrules, irkoarom își nimince grețo de bol curde psit snobnet, mocalakeps da vis moguare bas e grețo de boli autoritate bicișare uit pirde bodnet, dacă au bule bie grețo de bol curt tanșu amalu bistuis, moda webs anas gaure basat strodnet. Cine gulează sima ne crede că e obișnuit să vede și vede atât de da. Sădii, am găsit de ce am zis că tavani a bicișat. Ne vizi, visează vartul da, visează vartul am călăt. Ce bule ce sima. Voi avleați și vorăm de zacon. Nu gudu obișnuit atât de bun vopros. Vopros. De provocațiuni vopros. Poliției spaileșii moștenii s-a zgârgărit găcțeul de grețo de boli curde. Bi operatorul masalașii de grețo de boli criminaluri autorități Jairan Kintzorașului Mukalakes restoranșii Kei Pisnatvot polis mi-dana stros. Ramesa de etigura unda monse vinmes ansesri unda vagebino an procentiani puli unda au icozore meti sva varianti aranai riarma. Ușin mi-am pus de darbo de fraje ce arte gamurte telefoinde, anke de stornem și de ipopie, că cu de asta se putem primi un acțiu, uit cu sitcom, să le arăt ca uit, atcom sitcom, să arăt, te văd de aia de toate sunt. Nu gai ubralu, e prea și ne pierdem amos pur sitcom, zise, nu da, cum ne... E grețo de vol, curde, ptan și oamavle, bi curde, bi sahelite, Adamian, e stan, his dat, cum îl vada și gadahta sa aițul. Visat stanha vermi conda scemdnen da sheurat qopa saqenebnen paruli chanatsarebidan irkova isits rom 18 dakavebulidan erti kalia man egre tsodebul kurdebs davis mogvarebas tkhova დაკავებულები სხვადასხვა დროსა და ადგილას ეგრეთ წოდებული ქურდული ტრადიციების და წესების შესაბამისად მოდავი მხარეების ბიზნესთან დაკავშირებული და სხვადასხვა ფინანსური დავების გადაწყვეტის მიზნით როგორც საკუთარი ინტერესების გათვალისწინებით ასევე ერთ-ერთი მხარის სასარგებლოდ იღებდნენ გადაწყვეტილებებს და მეორე მხარეს განსაზღვრულ დროში გარკვეული თანხის გადახდას აკისრებდნენ. Poliția დაკავებულების პირადი და საცხოვრებელი სახლების ჩხრეკის შედეგად მიტკიცება ამოიღო ცეცხლსასროლი იარაღები, ჭიდები, ვაზნები, ნარკოტიკული საშუალება, მარიხუანა და ფულადი თანხა.
დაკავებულების ნაწილი ბრალს აღიარებს, ნაწილი კი დუმილის უფლებით სარგებლობს. გამოძიება ეძება მაცრომ რაღაც უსამხნევა ქონდა კონკრეტულ პიროვნებასთან და ამის გამო დაუკავშირდა კანონიერ ქურდს. მის პოზიციას გადმოცემ, ის ამჟამად დუმილის უფლებას იტანებს, ჩვენებას არა. გამოძიებამ დაადგინა, რომ ბოლო რამდენიმე თვეში კანონიერი ქურდების რუსლან გეგეჭკორის, თენგიზ ხოფერიას, ჯეირან კინწურაშვილის, რევაზ მორჩილაძისა და პატა ბაქრაძის დავალებით ეგრეთ წოდებული ქურდული გარჩევები ეწყობოდა, რომლებსაც მუდავე მხარეებიც ესწრებოდნენ. დაკავებულებს ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 15 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. ამერიკის შეერთებული შტატებისა და ჩინეთის ლიდერებს შორის დაგეგმილი სამიტი მსოფლიო ყურადღების ცენტრში ჯო ბაიდენი და სი ძინპინი ერთმანეთს ხვალ სან-ფრანცისკოში შეხვდებიან. ორ ქვეყანას შორის უკიდურესად გაუარესებული ურთიერთობების დარეგულირების მიზნით თეთრი სახლის ლიდერი ჩინელ კოლეგასთან სამხედრო კავშირების აღდგენაზე საუბარს გეგმავს. მარიამ გიგანის რეპორტაჟი. Си Цзиньпინი ამერიკის შეერთებულ შტატებს ბოლოს 6 წლის წინ ესტუმრა. ჩინეთის ლიდერს ამერიკის მაშინდელმა პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა მარალაგოს რეზიდენციაში უმასპინძლა. სანთლის შუქზე გამართულ ვახშამზე ლიდერებმა საერთო ენა გამონახეს და შეხვედრა წარმატებულად შეაფასეს. 6 წლიანი პაუზის შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატები კვლავ ემზადება ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის პრეზიდენტის დასახვედრად, თუმცა ამჯერად გაცილებით ნაკლებ ინტიმურ გარემოში. ჯო ბაიდენი და სი ძინპინი 15 ნოემბერს აზია-წყნარი ოკეანის ეკონომიკური თანამშრომლობის სამიტის პარალელურად შეხვდებიან ერთმანეთს. თეთრი სახლის ლიდერი მიიჩნევს, რომ ვაშინგტონ-პეკინის გაუარესებული ურთიერთობების ფონზე ლიდერებს შორის პირისპირ საუბარი უალტერნატივო გამოსავალია. მათი სამიტის დღისწესრიგის მთავარი თემა სამხედრო კავშირების აღდგენა იქნება. ვაშინგტონი და პეკინი კონკურენციაში არიან. პრეზიდენტი ბაიდენი ცდილობს მაქსიმალური პასუხისმგებლობით მართოს ეს კონკურენცია, რომ ის კონფლიქტში არ გადაიზარდოს. ასევე პრეზიდენტი ეძებს იმ საერთო ინტერესის სფეროებს, სადაც ჩინეთთან თანამშრომლობა შეიძლება. როცა საქმე ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის დაალაგებას ეხება, სამხედრო კავშირებისა და საკომუნიკაციო ხაზების აღდგენა არის გადამწყვეტი მნიშვნელობის. ჩინეთმა ეს კავშირები სერიოზულად დააზიანა. პრეზიდენტ ბაიდენს კი მათი აღდგენა სურს და ამ სამიცაც სწორედ და მიზნით გამოიყენებს. ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის ურთიერთობის დონე ბოლო 20 წლის მინიმუმზეა. ორმა ქვეყანამ სტრატეგიული კონკურენციის ეპოქაში შეაბიჯა. გამოწვევები მოიცავს როგორც სავაჭრო ომს, ასევე ეროვნულ უსაფრთხოებას, ტექნოლოგიურ და გეოპოლიტიკურ კონკურენციას. ამ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის დარეგულირებას გლობალურ ქაოსში გარკვეული სტაბილურობის შემოტანა შეუძლია. ჩინეთმა და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სტრატეგიული კონკურენციის ფონზე ბალანსი უნდა გამონახონ. ბოლოს სი ძინპინი და ჯო ბაიდენი ერთმანეთს ბალიზე, დიდი ოცეულის სამიტზე შეხვდნენ. მას შემდეგ ბევრი რამ შეიცვალა. მნიშვნელოვანია, რომ მათ ისაუბრონ იმ მდგრად მექანიზმებზე, რომელიც დაეხმარებათ დიალოგისა და თანამშრომლობის აღდგენაში. მათ ისე უნდა წარმართონ ურთიერთობა, რომ ის კონფლიქტში არ გადაიზარდოს და სწორედ ამიტომ აუცილებელია სამხედრო კავშირების აღდგენა. ექსპერტები ასევე განმარტავენ, რომ ვაშინგტონმაც და მთელმა მსოფლიომაც უნდა გაიაზროს, თუ რამდენად დიდ როლს ასრულებს ჩინეთი გლობალურ სტაბილურობაში. ფიქრობ, ოთხშაბათს დაგეგმილი შეხვედრა შესაძლოა ამერიკა-ჩინეთის ურთიერთობაში გადამწყვეტი მომენტი იყოს. ამერიკას აშფოთებს ტექნოლოგიების ჩინეთში გადინება. მათ უნდა ისაუბრონ მსოფლიო ეკონომიკის დასტაბილურებაზეც. ბოლო წლებში ვხედავთ, რომ მსოფლიოში უფრო და უფრო მეტი შეზღუდვა წესდება ინვესტიციებსა და ვაჭრობაზე, რასაც ძალიან ცუდი შედეგები მოაქვს სხვა ქვეყნებთან ურთიერთობაში. გლობალური ეკონომიკური სისტემა არ უნდა დავარღვიოთ. ბაიდენის სი ძინპინის პირისპირ შეხვედრის პროტოკოლის დეტალები უცნობია, თუმცა ოფიციალურმა პეკინმა უკვე გაასაჯაროვა ის თემები, რომელთა განხილვა სამიტის ფარგლებში იგეგმება. ისინი სიღრმისეულად ისაუბრებენ სტრატეგიული ყოვლისმომცველი და ფუნდამენტური მნიშვნელობის საკითხებზე, მსოფლიო მშვიდობასა და განვითარებაზე. დიდ ძალაუფლებათა კონკურენცია ვერ გადაჭრის ამერიკისა თუ მსოფლიოს წინაშე არსებულ გამოწვევებს. ჩინეთს კონკურენციის არეშინია, თუმცა ჩვენ ვეწინააღმდეგებით იმას, რომ ჩინეთ-ამერიკის ურთიერთობა კონკურენციით განისაზღვროს. ვაშინგტონმა პატივი უნდა სცეს ჩინეთის განვითარების ლეგიტიმურ უფლებას. გლობალური გამოწვევების ფონზე ბოლო 4 წლის განმავლობაში პირველად იგეგმება ევროკავშირ-ჩინეთის სამიტიც, რომელიც წინასწარი ცნობით 7-8 დეკემბერს ჩინეთში გაიმართება. ევროკავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები უკრაინისთვის საჭირო სამხედრო დახმარების მიწოდებას აგვიანებენ. ევროპული ბლოკი კიევისთვის საბრძოლო მასალების დროულად გაგზავნას ვერ ახერხებს. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესი კი ჯო ბაიდენის მიერ უკრაინისთვის მოთხოვნილი ახალი დაფინანსების პაკეტი ჯერ კიდევ არ დაუმტკიცებია. კიევისთვის სამხედრო მხარდაჭერის აუცილებლობაზე საუბრობს ნატოს გენერალური მდივანი.
Ucraina și frontis haze cuvelazet chelit ertile biclav Avdeevka, Bahmuti de Marinka. Ucrainelii de rusii samhedrobi ramdeni metvizgan mavlobași am calakevze controlis de asemcareblati brzuian. Poziție bitvidan tvemte chelidan chelși gadatis. Rogor cdilu Atlanticul alian și prognozireben omic idev ditxanska grzaldeba. Ucraina și intensiuri sau mari mocmende pe bicărțel de bavitare va prozoli solze zali în Rtulia. Amitom, ideea o promiște o variară, om șeu inarciunot de cavazli erut ucrainii sedmi cuanim hardacera. Arunda da ușuat prezident Putin iz Gamarjuba. Ome bizogadat arab prognozire badia de vera vinit cu izrogur de rodis de astrul de baesomi. Datos Gemdivani iziarebs oficialuri Kievis varauts, rom Moscovis zamtris moahloebastan ertat, Ukrainis energetikul obiektebze tavdasqvims gaadzlierebs. Kievs dasavletisgan samkhedro dakhmareba dauqoneblev shirdeba. Ukrainis qvelaze mtkitse mkhardamjerebi, Amerikis Sheertebuli Shtatebi da Evrokavshiri ki am dakhmarebis gaatsebas aciyanureben. Evropuli bloki Kievs 2024 tslis martamde 1 milioni erteuli saartilleriyo sabzolo masalebis mitsodebas dapirda, tumtsa irkveva rom pirobas Troulat versiunea Srulebs. Die Frage, ob eine Million jemand. Dar spune Bulivar, rom milionii erteulis misodebis mizens vermi vaxevt. Adresis mă da gama pthelebali mosasreba birom pirobis Srulebba arariyaluriho. Tanhebi guaks magram tsarmoebis done kitkhobs badebs. Tsarmoeba unda gaizardos da dachkardes. Vidre Evrokavshiri Ukrainisvis uke dafinansebuli sabrzolo masalebis mobilizebas stilobs, Vashingtonshi dakhmarebis akhali paketis damtkitseba chianurteba. Kongres Ukrainisvis damatebiti dafinansebis gamoqopis miznit prezidentma Joe Bidenma mimarta, tumtsa kanon proektis damtkitseba respublikalebsa da demokrateb shoris davis sagani gaxda. Tetr sakhshi ganmartaven rom dakhmarebis paketis damtkitsebis protsesis gachianurebastan ertad Ukrainis drouli dafinansebis panjara ixureba. Rad suhromet i drogadis upro da upro gartul deba, čo ni 6-le blobarom, sulat dava pinansot israc Ukraina stavisi teritorii izde asacavac čirdeba. Čo ni tu ispanjara i hure baradgan unda mi vihod kadac kod eleba bidakmara bispakat izramo od suloba da rodis unda gaukzavnot. Eski damok i da bulia kongresis mier kanon projektis damtki cebis vadebze. Procesis dakhovnebis miuhedavat Jack Sullivan imedovnebs rom dafinansebis akhal pakets or partiuli mkhardaçera ekneba. Amerikis Sheertebuli Shtatebisgan damatebiti mkhardaçeris droulat misaghebat zalisqmebas azlierebs ofitsialuri Kievits. Vashingtonshi Ukrainis vitseprezidentis khemtsvanelobit chasuli delegatsia amiznit tetr saxsa da kongreshi aktiur molaparakebebs azarmoebs. Reinan Kovul Samshabas, ce este terșii muzicaluri dresa sa ule brundeba, imedis originaluri proiecti Mimgere, mesame sezon sitreps. Snobili ce am sule blebistu, muzico se obisguerdit, Matio Jahisca eu rebide megobrebia să ve, și auz gasul sezone bismo na cele obisgamo ștebian. Trebuie să am și auz gasul le bistanave, imedze, Mimgere, mesame sezon este spirul episodul gelit. Dreidan Kovul Samshabat Sagamos, Kartuli Simgeris, Mohwaruleps, Imedi Isev Gaertianeps, Mimgere Projekti Romblis, Urma Sezon Mama Ureblis, Didi Sigwaruli Moipova, Chuenseterši Ahali Ojahebit, Simgere Bitta, Ukot Radiciuli, Sazeimo Ganskobit Prundeba. Tartsune Bulivarom, Rogurcina, Ori Sezoni, Ozalians Armat Ebuli, Damakureblis, Vistalians Sakwareli, Arts Levandeli, Knebagamunak Lisi, Arikleps, Interesi, Arikleps, Sigwaruli, Holtis Aris Mothomnarom, Kidev Gvi. Da, măcleț, trend s-ar cerde bit, zalem pe urs, șrom opt, zalem pe urs, mușa opt, rom, es ragat snari, siamovne bistrebi, armova clot, trend s-ma. Colastui snobili de saquareli, mom grele biscuerdit, mati ojahist eurebida, uahloisi megoprebi im grebeben. Cuirași erthel magorebels, sașoale baikneba, nahos rogor emza debien, cartuli musicaluri samparos, socali legendebi, mim greles titoeuli epizodistui, da i siamovnos. Mat Mir sagangebot proiectistuis momzadebuli shtambechdavi nomrebit. Dadga es nanatri dghe, rodesac mimghere gadis eterši da molodinia saotsra didi. Mteli chemi ojakhis, mteli chemi samegobros. Nu rezo rogo relodeba khakho tsarmogidgeniat. Baushvebi, shvilebi, shvilishvilebi, sidzeebi. Saotsari siqvaruli supebs ik sada chven vart, me mgoni amastali maqurebeli igrznobs da zalyan gaikhareb chventan ertat. Chveni ojakhis qela taoba igebs monatsileobas Rime da, erturși meri ikneba Elene, nu Medanini, relatorși varțalient, bili da, ragața zalient, argi situația. Titkus a extitut sahși harda, ertat bherit, ojahis evrebi, deșeni megobrebi. Ise
ასევე როგორც გასულ სეზონებში მიმღერე ამჯერადაც სავსეა აღმოჩენებით. ზოგიერთი ვარსკვლავის ამღერებულ ოჯახის წევრებს პირველად ნახავთ. გაიცნობთ ისეთი ლეგენდების ნიჭიერ შთამომავლებსაც, ვისი ხმაც გარდაცვალების შემდეგაც გვაჯატოვებს. მიმღერეს სცენა როგორც ყოველთვის ახლაც სხვადასხვა თაობის შემსრულებლებს დაეთმობა. Მაყურებელმა ძალიან შეიყვარა მიმღერე და ჩვენც მოგვეცა იმის საშუალება და ვიტყოდი რომ ფუფუნებაც, იმიტომ რომ ნამდვილად დიდი სიამოვნება არის ესეთ ადამიანების გვერდზე ყოფნა, მათთან ერთად სიმღერა, ესეთ მუსიკოსებთან ერთად თანამშრომლობა და მუსიცირება. ძალიან საინტერესო სეზონი და ძალიან სახალისო სეზონი ელის მაყურებელს. ოჯახური გარემო, იქნება ძალიან კარგი ნომრები, აი ერთი მეორეზე უკეთესი. მოკლედ აუცილებლად უნდა ჩართოთ იმედი დღეს საღამოს და უყუროთ მიმღერეს. ამ პროექტში ჩემი ოჯახით ვიღებ მონაწილეობას. მიმღერე არის ჩვენთვის ყველაზე საოჯახო, ყველაზე თბილი, ყველაზე მუსიკალური პროექტი. ძალიან დიდი სიამოვნება ელოდება ჩვენს მსმენელს, ჩვენს მაყურებელს. იმედის ორიგინალური პროექტი, რომლის მონაწილეებსაც სიმღერა აერთიანებთ და ერთმანეთს მხოლოდ სიყვარულში ეჯიბრებიან, ყოველ სამშაბათს ხარისხიან მუსიკას უმაღლესი კლასის შესრულებით შემოგთავაზებს. დღეს ღამის შოუს დასრულებისთანავე ქართული ოჯახური ტრადიციების და ურთიერთობების საუკეთესო მაგალითებით იმედზე მიმღერე ახალი სეზონით ბრუნდება. Ის ყველა სიახლეს გაეცნობთ იმედი ნიუზ ჯიზე, წინ კი სპორტ სიახლე, ვიდეო დროგულაძე გემით ნახავთ.